დამტრეული კამერა და ფიზიკური დაზიანებები ნანალეჟავა სტუდიის გადამღები ჯგუფი თავდასხმაში ხეტყის გადამამუშავებელი უკანონო საამქროს მეპატრონე მამაშვილს ადანაშაულებს. თავდასხმა ახმეტაში მაშინ მოხდა, როდესაც სტუდია ჯენესის ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი ოპერატორ ბაჩო ბულესკერიასთან ერთად უკანონო საწარმოზე რეპორტაჟს ამზადებდა. კამერა არის დამტრეული. კამერის წარწერა უნდა და არ ვატანდი რა. რაც გამოდი როგორც ეს. კამერა დამტრეულია, კამერის დამტრეულია. სტუდია GNS-ის გადამღებ ჯგუფს ახმეტაში ფიზიკურად გაუსწორდნენ. დამტრეულია აპარატურა. მეცხრიართან დაზარალებული ჟურნალისტი ყვება, რომ ხეტყის გადამამუშავებელი საწარმოს შესახებ მასალას იღებდა, რა დროსაც საწარმოს უფროსი იოსებ ჭიჭიაშვილი და მისი ვაჟი თავს დაესხნენ. შედეგად ჟურნალისტი და ოპერატორი საავადმყოფოში მძიმე დაჟეჟილობებით აღმოჩნდნენ. ჩვენი ცნობილი გახდა, რომ არსებობს ამ ქალაქში რამდენი უკადო და საწარმო, სადაც მიმდინარეობს ხეტყის გადამუშავება, უკადო და ბოჩიხელი ხეტყის გადამუშავება და სწორედ ასეთ საწარმოში მივედით ერთგან და ვცდილობდით, რომ გავსაუბრებოდით ამ საწარმოს ხელმძღვანელს. მაგრამ ჩვენ დანახვაზე გამოიჩნდა აგრესია, დაიწყო ფიზიკური აგარიშწორება ჩემი და ჩემი ოპერატორის მიმართ, დალეწეს კამერა მთლიანად, დამტრეულია მიკროფონი, გადადგურებული არის აპარატურა. შემოსულია პაციენტი, როგორც თვითონ გადმოგვცან ნაცემ მდგომარეობაში. მიღენებული ზოგადი სხეულის ზოგადი დაჟეჟილობა, ზოგადად მის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი ამ ეტაპზე. კამერას ხელი ინციდენტის ადგილზე მისულ მეცხრე არხისა და ინფოცხრის გადამღებ ჯგუფებს ფიზიკური ანგარიშწორები დაემუქნენ იმავე ინციდენტში მონაწილე პირები. დაზიანდა ინფოცხრის კამერა. ეს რა? ეზოდა რო გამოვიდნენ, აი ეს თან მოდიოდნენ და თან გაივარდა თეგა ეზოდან. ეზოდან არა აქ იყო. მოგვიანებით იოსებ ჭიჭიაშვილმა, რომელსაც სახლში ხეტყის გადამამუშავებელი საწარმო აქვს, ჟურნალისტებთან აღნიშნა, რომ GNS-ის გადამღები ჯგუფი მას სახლში უკანონოდ შეუვარდა. თუმცა ჟურნალისტების თხოვნის მიუხედავად, მან საწარმოს ლიცენზია ვერ წარმოადგინა. საბუთი მაქვს, ჩემი არის საწარმო. ხო, ხოშერბო გაჩვენოთ. არ გაჩვენებს. თქვენი სახელი და გვარი უკაცრავად. მაგრამ ჩემი სახელი და გვარი ქერაში გაინტერესებს. მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჟურნალისტ მიაყენეთ შეურაცხყოფა და თქვენ წინა შე მე ეზოში შემომივარდნენ და არ გადიოდნენ და ამ შემთხვევაში კი ეზოში შემ კი დარწმუნდი. მასალა რომ ნახოთ, სადაც არავინ არ მივარდა. აი ეზოში გადაიღოთ ის მასალა. თქვენ გინდოდა კამერის და კასეტის წართმევა, რაც ვერ მოახერხეთ. არ წართმევა არ გინდოდა. გინდოდა. ეს ყველაფერი არის გადაღებული. კი ბატონო. ინციდენტიდან მალევე GNS-ის ინფორმაცია დადასტურდა. მეცხრე არხმა სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე აღმოაჩინა ათობით კუბური მეტრი გასაყიდად გამზადებული ხის მასალა. პოლიციელების დაპირების მიუხედავად დაკითხვაზე არ წაიყვანეს დაზარალებული ჟურნალისტები. ისინი თავად გამოცხადდნენ პოლიციაში, თუმცა იქ მისულები ღამით დაკითხვის შეუძლებლობის მომიზეზებით პოლიციაში დღესდილი დაიბარეს. ამ დრომდე არ დაუკითხავთ მამაშვილი ჭიჭიაშვილებიც. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე.